ხო. ახლა კი ქართულ თეატრალურ სივრცეს დავუბრუნდეთ. 6 თებერვალს მიხეილ თუმანიშვილის თეატრში თუმანიშვილის დაბადების დღე მისივე სპექტაკლით ჩვენი პატარა ქალაქით აღნიშნეს. სამწლიანი პაუზის შემდეგ კვლავ გასოცხლებულმა სპექტაკლმა მაყურებელში სიხარული და სევდა ერთდროულად გამოიწვია. მიხეილ თუმანიშვილისა და მისი უკვდავი სპექტაკლის შესახებ უფრო ვრცლად იხილეთ ანონო გუდუშაურის სიუჟეტში. რატომღაც მილოცავენ იმის მაგივრად, რომ კიდევ ერთი დაკარგული წელი მომისამძიმრონ. თუმცა ეს წელი მაინც და მაინც დაკარგული არ იყო. თეატრის შევქმენი. პატარა, მაგრამ ჩემი თეატრი. ასეთი თეატრი არსად არის. ერთი თხოვნა გვექნება თქვენთან. აბა, გაიხსენეთ, როგორები იყავით ახალგაზრდობაში. მიხეილ თუმანიშვილის დაბადების დღე მის თეატრში აღნიშნეს. მისივე სპექტაკლი ჩვენი პატარა ქალაქი მის დაბადების დღეზე სამწლიანი პაუზის შემდეგ კიდევ ერთხელ გაცოცხლდა. ძალიან დიდი სიყვარული დევს ამ სპექტაკლში. თვითონ ბატონი მიშას ძალიან წდება გული, რომ ესე დავბერდი, რომ ამ სპექტაკლში აღარ ვთამაშობ. თუ კი რამეზე შეიძლება ითქვას, რომ უნაკლოა, თუ კი რამეზე შეიძლება ვთქვათ, რომ ეს არის შედევრი, ეს გახლავთ მიხეილ თუმანიშვილის ჩვენი პატარა ქალაქი. ჩვენი პატარა ქალაქის პრემიერა 1983 წლის 8 თებერვალს ამ სცენაზე შედგა. სპექტაკლში ეპიზოდური როლი არ არსებობს. ეს სპექტაკლი არის მაჩვენებელი რას ითხოვდა, რა უნდოდა ბატონ მიშას გავლაც რო ქონდა სპექტაკლში, ეს უნდა იყოს დიდი მსახიობის გავლა. და მიუხედავად იმისა, რომ რუსიკო სულ შეიძლება 4 სიტყვა აქვს მთელ სპექტაკლში, მაგრამ აი ანგაროსას გარეშე რო არ იყოს დაინგრეოდა ეს სპექტაკლი. ნესტანი და გიორგი, არჩილი, იანგაროზა და ყველა სხვა დანარჩენი პერსონაჟის გარეშე სპექტაკლი მაყურებლისთვის ასეთი ამაღელვებელი არ იქნებოდა. ამ სპექტაკლს არასდროს არ ახლდა ასეთი ოვაცია. იყო გარინდული სიჩუმე, ისე ინთებოდა დარბაზში სინათლე და შეამჩნევდი ცრემლს თითოეულ მანდანზე, აი ვინც დარბაზში იდგა და შემდეგ იწყებოდა ჩუმი ძალიან ნელი მძიმე ტაში და გადადიოდა შემდეგ ოვაციაში. სპექტაკლმა, რომელმაც მსახიობების რამდენიმე თაობა გამოიცვალა, 36 წელია დარბაზ მაყურებლით ავსებს. წლების მანძილზე თითქმის რამდენიმე თაობა გამოიცვალა, როგორც მსახიობების, ასე მაყურებლის, მაგრამ ამბები და ეს მარცვლები, რაც მიხეილ თუმანიშვილმა გააღვივა ამ სპექტაკლში, ეთყობა დღემდე ცოცხლობს და დღემდე აქტუალურია. არის სპექტაკლები, რომლებიც ძველდება. ეს სპექტაკლი არასოდეს არ დაბერდება, იმიტომ რომ ზუსტად იმ გულის წერტილში ურტყავს, რომელიც ყველაზე ადამიანურია. ეს სპექტაკლი მიდის, თამაშობთ ჩვენ გავიზარდეთ, დაუბერდით, ის არ დაბერდა მაინც. მიხეილ თუმანიშვილს დადგმული ათეულობით სპექტაკლი სპეციალურ ველში ჰქონდა ჩაწერილი და სიაში ციფლად ის სპექტაკლები ჰქონდა აღნიშნული, რომელსაც მიიჩნევდა, რომ ასე თუ ისე გამოუვიდა. მათ შორის იყო ჩვენი პატარა ქალაქიც. სადღაც ხრეცნობიერად გნობდე, რომ აი ახლის გაკეთება საჭირო. თუმანიშვილი რეჟისურით ბავშვობიდან დაინტერესდა და სპექტაკლებს ეზოში დგამდა. რეჟისორობაზე არც მაშინ უთქვამს უარი, როდესაც სავალდებულო სამხედრო სამსახურში გაიწვიეს. სპექტაკლებს ის ჯარშიც დგამდა. ხშირად რეპეტიციაზე ჩვენთან ერთად რაღაცას ასე ვთქვათ, მაიმუნობდა. ხოლმე რაღაც ეწოდებს ვაკეთებდით და მაგალითად დადგებოდა ჩვენთან ერთად აკეთებ რაღაც ავარჯიშებს და მე როცა გაჩერდებოდა ეტყოდა ეხლა ჩემ სახში ოგონია თორემ მე სამსახურში ვარო და გაიცინებდა ხოლმე. თუმანიშვილის ცხოვრებაში ორი მთავარი საქმე პედაგოგობა და რეჟისორობა იყო. ახალგაზრდები ვიყავით და მაშინ კიდე ბევრი რამე არ გვესმოდა. მე დღესაც მე გამიგია ხოლმე ჩემი ჯგუფელებისგან, რომ რასულელები ვიყავით, ვისთან მქონდა ურთიერთობა და ჩვენ თავს ვაძლევდით უფლებას, რომ ან ლექცია გაგვეცდინა, ან დაგვზარებოდა. ნანობი მგაცდენილ დღეებსაც და საათებსაც, როცა აი ეს რაღაცა ახალგაზრდობით ხშირად რეპეტიციაზე არ მოსულ ვარ, ან გამიცდენია, ან გული მიტკენია, ვთქვათ, ბატონი მიშასთვის. როგორც ისინი ამბობენ, რეჟისორი მათ მიმართ საკმაოდ მომთხოვნი იყო, მაგრამ ეს მსახიობებისთვის უფრო მეტად სტიმული იყო ვიდრე სიმკაცრე, რადგან ისინი კარგად ხედავდნენ, რომ თუმანიშვილი ყველაზე მომთხოვნი საკუთარი თავის მიმართ იყო.
მე ვერ გეტყვით რომ იავარდით ფენილი რეპეტიციები მქონდა, იყო საკმაოდ მკაცრი, საკმაოდ კი არა ძალიან მკაცრი, მომთხოვნი. ძალიან ბევრს ვითხოვ ჩვენი თავისგან, მიჩვეული ვართ ბატონ მიშასგან პირველ რიგში, რომ თუ აკეთებ, ეს უნდა იყოს ძალიან ხარისხიანი და ძალიან მაღალ დონეზე. მიხეილ თუმანიშვილის წარმატების მიზეზი იყო ის, რომ მუდმივად ძიების პროცესში იყო. საკუთარი სპექტაკლების ნახვისას ამბობდა: როცა ვუყურებ, მინდა რომ სცენაზე ავარდე და გავასწოროო. მოუნდებოდა თუ არა ამ სპექტაკლზე ავარდნა, არ ვიცი, მაგრამ მისი სცენაზე ხილვა თუმანიშვილის თეატრში შეკრებილი ადამიანებიდან ნებისმიერს გაუხარდებოდა. ახლა კულისებში რომ დავდივარ, თაიფს ჰაერში გზნობ, რომ სადღაც არის დამალული, აი საიდანღაც გვიჭყიდინებს ნამდვილად. სპექტაკლისთვის როგორ ემზადებიან ჩემი სტუდიელები, როგორ განეშორებიან ყოველივე იმას, რაც ყოველდღიურია, დანალექია, ქუჩისაა, წარმავალია. ცდილობენ მარადიულს ემსახურონ. რა ლამაზია ეს! ბედნიერი ვარ, როდესაც იქვე სიბნელეში ვდგავარ და მათ უთვალთვალებ. ის იყო ჯადოქარი, კეთილი ჯადოქარი. ჰობიც ჰქონდა, ზარებს აგროვებდა. დანა იმიდან, კემბრიჯიდან. ხოდა ეს უკვე ხო ხედავთ რა, ამას უკვე რაღაცა განსაკუთრებული მნიშვნელობა. ამბობდა რომ ყველას არ სხვადასხვა გვარი ხმა აქვს. აი ეს ყველაზე უფრო მიყვარს ეს. იმიტომ რომ ამას აქვს განსაკუთრებული ხმა, აი. ნახე. დღეს მის სპექტაკლზე თითქმის ყველა მსახიობს ჰქონდა ზარი. სპექტაკლის დასრულების შემდეგ კი სანამ გაოგნებული მაყურებელი გონს მოვიდოდა და ტაშ დაუკრავდა, სცენიდან ზარის ხმა გაისმა.